სტუდია. მოგესალმებით ძირფასო რადიო მსმენელებო, შესრულდა 14 საათი და 10 წუთი და რადიო პირველი არხის ეთერშია გადაცემა ღია სტუდია, რომელსაც მე ჟურნალისტი ნათია არველაძე გავუძღვები. ჩვენ სტუმართან საუბრის დაწყებამდე შეგახსენებთ, რომ რადიო პირველი არხის მოსმენა შეგიძლიათ ტალღაზე FM 102.4-ზე და მოსმენის და ასევე ყურების შესაძლებლობა გაქვთ ინტერნეტის საშუალებით 1TVG-ზე. და რაც მთავარია, შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონების ნომრებზე 2 40 91 92 2 40 92 92. ქართული ოცნების ინიციატივები ხელისუფლებაში ყოფნის მეხუთე წელს. რატომ დასჭირდა მმართველ პარტიას მაღალ ჩინოსანთათვის იმის შეხსენება, რომ ხელი არ უნდა დააფარონ უსამართლობას. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი იმაზე მკაცრად დაიჭებიან, ვიდრე ეს აქამდე ხდებოდა. სისხლის სამართლის კოდექსში მოსალოდნელი ცვლილებები, რომელმაც თავისი ფორმულირებით გირგვლიანი შესწორებები აჟიოტაჟი უკვე გამოიწვია. საკითხი, რომლის მიმართაც ქვეყანაში, სადაც გირგვლიანი სამართალი სტრასბურგისთვის გამოუგნებლად დასრულდა, ერთი შეხედვით მიუღებელი არავისთვის უნდა იყოს. წარსულზე აქცენტი პრევენცია თუ აღიარება, რომ მსგავსი პრობლემები ახლაც არსებობს. რატომ ხდება მმართველი გუნდისთვის პრეზიდენტის ნებისმიერი პოზიცია კრიტიკის საგანი და რას ხედავს ოცნება შეწყალების წესის გამარტივების შესახებ მარგველაშვილის ინიციატივაში. ტრადიციული პინგ-პონგი თუ წინასაარჩევნო გზავნილები შეძლებენ თუ არა სამართალდამცავები გახმაურებულ საქმეებზე, თუ ამას სამართალი მოითხოვს ხელისუფლებისთვის თუ ცალკეული გავლენიანი პირებისთვის არასასურველი ვერდიქტების გამოტანას. ქურდული მენტალიტეტის გავლენების ზრდის ტენდენცია თუ აქამდე არსებული რეალობის აღიარება. რატომ დასჭირდა შინაგან საქმეთა მინისტრს ქურდული სამყაროს წინააღმდეგ კანონის გამკაცრება და კრიმინალთა ბრძოლის გააქტიურება. ამ და ქვეყნისთვის სხვა აქტუალურ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენს და თქვენს შეკითხვებს საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნება მრეწველების თავმჯდომარე უკაცრავად ქართული ოცნება მწვანეების თავმჯდომარე გია გაჩეჩილაძე უპასუხებს. დიდი მადლობა ბატონო მობრძანებისთვის და იმისთვის, რომ მზად ხართ ამ აქტუალურ საკითხებს ჩვენი ეთერის საშუალებით უპასუხოთ. მადლობა ბატონებისთვის. ბატონია, მოდით დავიწყოთ მაინც ეგრეთ წოდებული გირგვლიანის დამატებებით. რატომ დასჭირდა ხელისუფლებას, მოდით გავცეთ პასუხი, ხელისუფლებას სასჯელის გამკაცრება დანაშაულისთვის, რომელიც მაღალჩინოსების მხრიდან გამოძიებისთვის ხელის შეშლას გულისხმობს. ეს ხომ არ არის აღიარება იმისა, რომ პრობლემა არსებობს ხელისუფლებაში, რომ მთელი ეს ხდება ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის მეხუთე წელს. ანუ ხომ არ ამბობს ამით ქართული ოცნება, რომ ჩვენ გვაქვს ეს პრობლემა, აქამდე ამას ხელს ვაფარებდით და ეხლა ხომ არ არის გზავნილი აი ადამიანების მიმართ, ვინც სარგებლობს ამ იმუნიტეტით, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში ყოფნისა, ხელისუფლებასთან დაახლოებული პირის იმუნიტეტით და ეუბნება, რომ აღარ გაბედოთ, თორემ თქვენ წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან მკაცრად დაიჭებით. აი თუ შეიძლება რომ კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისათვის. საინტერესო თემებია და ეხება საერთო უსაფრთხოების საკითხებს საქართველოში და ნებისმიერი ადამიანის, არა ჩვეულებრივი ადამიანის, არამედ ყველა ნებისმიერ თანამდებობაზე მყოფი ადამიანის პასუხისმგებლობის საკითხებსაც. ამიტომ, როდესაც საზოგადოება ყოველთვის აღიქვავს იმას, რომ ხელისუფლება მოწადინებულია და ასე ვთქვათ, ორიენტირებულია იმაზე, რომ დასაჯოს მხოლოდ ის ადამიანები, რომელიც ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში არ არიან და ასე ვთქვათ, წარმოადგენენ საშუალო ფენას ან ჩვეულებრივ სხვა მოქალაქეებს, ეხლა სწორედ ესეთი ცვლილებებით აქცენტი კეთდება იმაზე, რომ ჩვენ სულ ყველა, ვინც ხელისუფლებაში ვართ, ვინც არა ვართ ხელისუფლებაში, ყველა ერთნაირად პასუხისმგებლები კი არა ვართ, ჩვენ უფრო პასუხისმგებლები ვართ, ვინც ხელისუფლებაში ვართ, იმასთან დაკავშირებით, რომ რაც არ უნდა მოხდეს, რა დონის, ესე იგი, ადამიანი იქნება, პრეზიდენტი იქნება, პრემიერ-მინისტრი იქნება, პარლამენტის თავმჯდომარე, ფრაქციის თავმჯდომარე, ასე პარლამენტარი მთავრობის წევრი თუ ასე და ასე, ყველა, ესე იგი, გაკაცრებული პასუხისმგებლობით იქნება დაკავშირებული ნებისმიერ საკითხთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს კარგი პროცესია, იცით, არა მარტო იმ თვალსაზრისით, რომ ესე იგი ხელისუფლებაში არსებული პირების პასუხისმგებლობა აიწევს ამით. არამედ თვითონ ეს მიუთითებს ხელისუფლების ღიაობაზეაც. იმიტომ რომ ამით ხელისუფლება ამბობს, რომ შესაძლებელია ჩვენთან გარკვეული პრობლემები არის, მაგრამ შესაძლებელია ეს პრობლემები წარმოიშვას უფრო მეტი პერსპექტივაში. ამიტომ ეს წინასწარი პროფილაქტიკური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ.
ასე რომ მე მაგალითად მივესალმები ამ ცვლილებებს, თუ შემოვა პარლამენტში წვანეთა ფრაქცია, რა თქმა უნდა, მხარს დაუჭერს და შეიძლება პირიქით დავსვათ კიდევ უფრო გამკაცრების საკითხი, რომელიც შეეხება ხელისუფლების მაღალ ჩინოსნებს. გასაგებია, მოდით ახლა შევაფასოთ არგუმენტები, საწინააღმდეგო არგუმენტები. პირველი რომ 5 წლის განმავლობაში, როდესაც ოცნება ხელისუფლებაშია, ძალიან ბევრი თანამდებობის პირი იყო დასაჯდელი და არ დაისაჯა. და სწორედ ამის გათვალისწინებით, თუმცა აქ ოპონენტები მაგალითად მუხთარლის საქმეს ასახელებენ, ბირჟამაფიის სახეს ასახელებენ, ციხეში მოკლული კორტავას საქმეს ასახელებენ და ასე შემდეგ რომ აღარ გავაგრძელოთ. ანუ რას უპასუხებით თამაზე, რატომ ეს რეალურად არსებობს ეჭი, რომ აი ეს საქმეები, დამნაშავეები არ დაისაჯენ. ანუ რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს არგუმენტი? არა, ხა ვიცით რა არის გარკვეული კატეგორიის დანაშაულთა ბირჟამაფიასთან დაკავშირებით და სხვა კატეგორიასთან მე მგონი ზოგ შეუჩერდა, ვინც ესე იგი ამაში იყო ჩართული, ვინც იძიებდა კი, ვინც დაკავშირებული იყო ჩინოსნები, ჩინოვნიკები ამასთან ზოგ შეუჩერდა საქმიანობა, ზოგი განთავისუფლებული იქნა სამსახურიდან. მაგრამ როგორც ჩანს ეს საკმარისი არ არის. და აქედან გამომდინარე, ეს გამკაცრება სწორედ ამასთან არის დაკავშირებული. ეხლა ცალსალკე მე არ შევეხები საკითხებს, იმიტომ რომ არის მან საკითხები, რომელიც ძალიან სენსიტიური საკითხები არის, დაკავშირებულია სახელმწიფოთა ურთიერთობების საკითხებთან. თუ იმას გონია რომ ეს ესეთი იულის საქმეა და ჯერ ესეთი კაცმა არ იცის რა მოხდა თქვათ იმ მუხტარლისთან დაკავშირებით სინამდვილეში, ეს ალბათ გამოძიებული იქნება და ასე თქვათ რაღაცა გარკვეული ინფორმაცია გვექნება ამასთან დაკავშირებით, მაგრამ გაითვალისწინეთ რომ საქართველოს რეგიონში ყავს ძალიან სერიოზული სტრატეგიული პარტნიორი, რომელიც ასე ვთქვათ, ყოველთვის ხარში გვიდგას, ნებისმიერ საერთაშორისო დონეზე იქნება თუ შიგა რესურსების უზრუნველყოფის თვალსაზრისით, ეს არის აზერბაიჯანი და ამ საკითხებთან დაკავშირებით ყველა ფრთხილად უნდა ვიყოთ. დიახ. გასაგებია, მაგრამ ერთი მხრივ არის აზერბაიჯანი, მეორე მხრივ არის ევროპარლამენტი. ევროპარლამენტართა პოზიციები არის ესეთი ცნობილი, რომ აი თუნდაც მუხტარის საქმესთან დაკავშირებით გატაცება, ეს საეჭვო ვითარებაში როგორ აღმოჩნდა ქალაქის ცენტრიდან აზერბაიჯანის იზოლატორში და აქ პირდაპირ არის ესეთი შეფასებები საერთაშორისო, რომ ეს არ მოხდებოდა საქართველოს ხელისუფლების მონაწილეობის გარეშე. ძალიან ძნელი საქმეა, ახლა ვისაც თქვენ ბრძანებთ ევროპის პარლამენტის წევრები. მე შემიძლია გვარებით ჩამოგითხოვოთ, უამრავი მაქედან ზოგიერთი წვანეთა ფრაქციის წევრი არის ევროპარლამენტის და ჩემი მეგობრებიც არიან და მათი პოზიცია არის შემდეგნაირი, რომ საკითხი უნდა იყოს გამოძიებული და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზუსტად რა მოხდა. რა თქმა უნდა, ეჭვის დონე შეიძლება ევროპარლამენტში ბევრი რამე არსებობდეს, მაგრამ არსებობს კიდე გამოძიება, არსებობს ასე ვთქვათ, არა მარტო საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, არამედ აზერბაიჯანის მხრიდანაც არსებობს საგამოძიებო სტრუქტურები, რომელსაც ერთობლივი ასე ვთქვათ, გამოძიებით უნდა მოხდეს ეს ამბავი და თუ ახლა ვერ მოხერხდა აზერბაიჯანის შესაბამის სტრუქტურებთან ურთიერთობა ამ თვალსაზრისით, ცოტა გაჭირდება ამის ბოლომდე გამოძიება და ბევრი რამე შეიძლება მოხდეს ქვეყანაში, იცით? შეიძლება მართლაც ვიღაცა ასე ჩამოვიდეს, არ იყოს საქართველოს სპეცსამსახურებით საქმის ყურში, საქართველოს ხელისუფლება, მართლა გაიტაცოს ვიღაცა, ამისთან რაღაცები ხდება მსოფლიოში. და არა მარტო ასე ვთქვათ, საქართველოს ტიპის სახელმწიფოებში, არამედ მაღალგანვითარებულ ქვეყნებშიაც კი. ამიტომ სერიოზული საკითხებია და ეს მხოლოდ ორ ქვეყანაში თანამშრომლობის საგამოძიებო სტრუქტურების გამოძიების ერთობლივი გამოძიების საფუძველზე შეიძლება მოხდეს მხოლოდ. თუ მოხდება ძალიან კარგია და ჩვენს გვაინტერესებს სულ მოხდეს სინამდვილეში. სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით ალბათ საქართველოს მაინც გამადიდებელი შუშის ქვეშ არის ხო ევროპის მხრიდან და აქედან გამომდინარე რაღაც გარკვეულწილად გვიწევს რეკომენდაციების შესრულება და სხვა და აი ასე მოსალოდნელი ალბათ საკმაოდ წვავე რეაქცია ევროპარლამენტის მხრიდან თურქი პედაგოგის ჩაბუქის თურქეთში შესაძლო ექსტრადირებასთან დაკავშირებითაც ვინაიდან ვიცი განცხადებებით საქმის კურსში ვარ რა თქმა უნდა გასაგებია ბუნებრივია დაველოდოთ როგორ განვითარდება სიტუაცია ესეც არ არის მარტივი საკითხი პირდაპირ მინდა გითხრათ იმიტომ რომ ასე ვთქვათ იცით თქვენ რა ბრალდებებია თურქეთის მხრიდან ამ პიროვნების მიმართ იცით ასე ვთქვათ რა პოზიცია ევროპის პარლამენტში ამასთან დაკავშირებით და ისე უნდა გადაწყდეს როგორც სახელმწიფო საქართველოს სახელმწიფოსათვის იქნება ასე ვთქვათ უკეთესი და სამართლიანობისათვის ადამიანი ტყუილა რა თქმა უნდა არ უნდა იქნას დასჯილი და
და ბუნებრივია პარალელურად ამისა შენარჩუნებული უნდა იყოს სახელმწიფოს ინტერესები. ეს არის სახელმწიფოს ხელისუფლების მოვალეობა. რაც შეეხება არასამთავრობო სექტორს და ასე შემდეგ, მათი მოვალეობა სხვა არის და მათი ესე იგი პასუხისმგებლობა სხვა არის. როდესაც ესე იგი და მე ძალიან მომწონს რომ არასამთავრობო სექტორი ესეთი გააქტიურებულია საქართველოში, ეს იძლევა საშუალებას მეტი კონტროლისა, მეტი საშუალება იმისა, რომ ესე იგი მაქსიმალისტური პოზიციები ნახო როგორ შეიძლება იყოს. თუმცა ხანდახან იცით ძალიან იდეალისტურ მოთხოვნები დგება ხოლმე ისეთიც კი რომელიც თქვათ განვითარებულ დასავლეთის ქვეყნებშიაც არ არის თქვათ იგივე ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით. ნუ რა ის ნუ ექნება ილუზია იცით მე პირდაპირ მინდა გითხრა ძალიან კარგად ვიცნობ მე დასავლეთ ევროპასაც და ხშირად დავდივარ და უამრავი მეგობარი ვიყავს რომ იქაც ყველაფერი იდეალურად არ არის. არ არის სახელმწიფო არ არსებობს არც შეერთებული შტატებში, არც დასავლეთ ევროპაში, მithumetas აღმოსავლეთ ევროპაში, რომელშიც იდეალურად იყოს ყველაფერი ესე თქვა ჩამოწერილი და გაკეთებული. რა თქმა უნდა, იქ უფრო მაღალი დონეა ყველაფრის, მაგრამ idеალური არაფერი არ არის. და ბევრი მსგავსი პრობლემა ალბათ იქაც არის. ბევრგან არის მსგავსი პრობლემები, მაგრამ შეერთებულ შტატებში არის მსგავსი პრობლემები და ასე შემდეგ. ამიტომ თვითონ ტენდენცია და აი მოთხოვნის ტენდენცია ძალიან კარგია და მივესალმები არასამთავრობო სექტორის მხრიდან, მაგრამ უნდა გაითვალისწინოს რომ ხელისუფლებას სხვა პასუხისმგებლობა გააჩნია. აი ამის მაგალითები ბევრი შემიძლია მოვიყვანო, თუნდაც აი როდესაც საკონსტიტუციო საკითხებს ვიხილავდით ჩვენ ახალშვილებს კონსტიტუციას და თქვენ გახსოვთ რომ უმრავლესობა შეხვდა პრეზიდენტს. 7 კაცი შეხვდით, ესე იგი ფრაქციების თავმჯდომარეები და არსად არ მეთქვია და თქვენ ეთერში ვიტყვი, მე რა უთხარი მარგველაშვილს მაშინ. როდესაც ჩვენ აუხსენით მარგველაშვილს, რომ ესე იგი ეს საკონსტიტუციო ცვლილებები სახელმწიფოსათვის არის მნიშვნელოვანი, განამართველი პარტიისათვის, იმიტომ რომ ჩვენ ვაძლევთ საშუალებას პარტიებს, რომ ასე თქვა დაუწიეთ, ასე თქვა ბარიერი არჩევნებში 3%-მდე, რომ მეტი საშუალება მივცეთ ოპოზიციურ პარტიებს. რომ ესე იგი მაჟორიტარული სისტემა იმიტომ დავტოვეთ ჩვენთვის კი არ დავტოვეთ რომ ამ პარტიებს რომელსაც მცირე შესაძლებლობები აქვს იქნებ თავისი პიროვნებების თუ ყავთ რაიონებში იმის საშუალებით მეტი მობილიზაცია გეადა და ასე და თქვა რომ ესე იგი მე ამასო ვეთანხმებიო ცოტა არ მოიდგინეთ აი ესეთი რა მაჟორიტართან დაკავშირებით არა აი ამასო თქვენ არ გეგონოთო რომ მე ასო არ მესმისო და რაღაცაო მაგრამ მე იმათაც უნდა გაუწიო ანგარიშიო და ეხლა გეტყვით მე რა უთხარი დიახ ანგარიში გაუწია, ანუ ესე იგი იმ ხარეს რომ ანუ ნაციონალურ მოძრაობას თორე სხვა პარტიებს ძალიან უხაროდათ ჩვენი ცვლილებები რო იცოდეთ ფორმალურად იჭერდნენ ესეთ ხარ ძალიან კარგად იცოდნენ ჩვენ ამას მაინც მივიღებდით მაგრამ სასარგებლოდ და ეხლა უყურე და მე მოუტიელი და უთხარი რომ ისეთ მეთქე ბატონ გიორგი მეთქე რომ ჩვენ აქ თქვენს და ჩვენს სახელმწიფო მართლობის სისტემის პირები ვართ მეთქი. აგვზივართ მეთქი მართველი პარტიის წარმომადგენლები, მართველი გუნდის, რომელსაც განსაკუთრებული ესე იგი როლი და პასუხისმგებლობა თქვენ ხართ საქართველოს პრეზიდენტი, თქვენს განსაკუთრებული პირი და ის ახლა გადაწყვეტილების მიღები ადამიანი ხართ თქვენს და ჩვენს მეთქი. ჩვენ სხვა პასუხისმგებლობა გვაქვს მეთქი და კარგია თუ ამას მეთქი გაითვალისწინებთ მეთქი, იმიტომ რომ ეს სახელმწიფო უნდა განვითარდეს, პოლიტიკური სისტემა უნდა განვითარდეს, მეტი მრავალპარტიულობა უნდა იყოს და ამას უწყობთ ჩვენ ამითი ხელს. რა თქმა უნდა, მაგრამ მე სვანერად გააკეთა. ანუ ის არ უარყო სახელმწიფოებრივად აზროვნება მას ემალდებულება. არა, ნუ ესეა რა, იმიტომ რომ ჩვენ ადვილია როცა პასუხისმგებლობა არ აქვს, იცით, და მაშინ შეგიძლია ახლა ოპოზიციაში მეც ყოფილი ვარ და ძალიან იოლია ოპოზიციაში ყოფნა. იმიტომ რომ რასაც გინდა, ქოთან საიდანაც გინდა ყურს იქით მოაბავ. თუმცა მე არასდროს არ მეკადრია სიმართლე გითხრათ, რაც არ უნდა რადიკალურ ოპოზიციაში ყოფილიყავი, ყოველთვის ვცდილობდი რომ არგუმენტირებული და სახელმწიფო თვალსაზრისით ყოფილიყო ეს ყველაფერი. საზოგადოებაც ასეთად გიცნობთ, თუმცა ალბათ აი თქვენ როცა აღნიშნეთ ოპოზიციაში ყოფნაც, ხელისუფლებაში ყოფნაც, ეს საზოგადოებას არ უნდა გაუჩნდეს ეჭვი ყველაზე მთავარი მაინც ესა. საზოგადოებაში უნდა იყოს ნდობა, თუნდაც მისთვის აი მიუღებელი გადაწყვეტილებების შესახებ, ან მისთვის მიუღებელი ქმედებების გამო. აი თავარი მაინც ალბათ ეს არის. საქმე ციცრაშია რომ მოდით აი გულწრფელად თქვათ რა 2012 წლის შემდეგ, ანუ როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, ხო? ბიძინა ივანიშვილის დამსახურებით პირდაპირ უნდა ითქვას. ყოველგვარი გაზრიადების გარეშე. ჩვენ გავხსენით საინფორმაციო სივრცე ქვეყანაში.
თქვენ ამის მონაწილეც ახართ და თქვენ იცით რა ხდებოდა 2012-მდე და ასე. ამიტომ ჩვენ მივეცით საშუალება, რამდენი ტელევიზია შეიქმნა თქვენ უყურებთ ხო, უამრავი ხო? ყველას აქვს საშუალება, რასაც უნდა იმას ლაპარაკობს. ესეც რაღაცა ცოტა რაღაც მაქსიმალისტური ის გახდა, იმიტომ რომ ყველაფერს ლაპარაკობს. იცის არის შემოგედავებიანო ეს იყო 2012 წლის შემდეგ და ბოლო პერიოდში ვითარება შეიცვალა ამ არა შეიცვალა მე ხა ტელევიზორს მაგალითად რო ვთავ 1000 ახლა მაპატეთ ახლა ბევრი რამე ვიცი 25 წელიწადია პოლიტიკაში ვარ და ყველგან რა ხდება და როგორ არის ყველაფერი ვიცი და როგორ ვითარდებოდა სახელმწიფო და რა პრობლემები იყოს ბევრი რამე ესეთი ვიცი რომელიც თქმა არ შეიძლება და იმიტომ რომ თქვა შეიძლება ზოგიერთებს გული გაუსხდეს მაგალითად რეები ხდებოდა სინამდვილეში და პოლიტიკა სულ სხვა რამეა აი მაგალითად ისეც გეტყვით რა. აი ყოველდღიურად ხო არის გადმოცემა, მაგალითად ჩართავ რომელიღაცა ტელევიზიას, არ დავასახელებ და ამბობს, რომ აი გაიზარდა დანაშაულის რაოდენობა და აი ძარცვა ყოველდღიურად გადმოცემენ ამ კვირაში ორჯერ, რომ აი ეს გაიქურდა, ეს მოკვდა და ასე და ასე შემდეგ. სტატისტიკა იცით როგორია? აიყურეთ. მოდით მე ძიმე დანაშაულის სტატისტიკას გეტყვით, იმიტომ რომ ზოგადი დანაშაული ცოტა საეჭვოა ხოლმე, იმიტომ რომ იქ ქურდობები და რაღაცები შეიძლება დაიმალოს, რაღაც ერთი ამბავი, მაგრამ ძიმე დანაშაულის კვლელობას, ყაჩაღობას ვერ დამალა. აი განზრახკვლელობიდან კვლელობის ცდელობა 2011 წელს დაფიქსირდა 336 და 2017 წელს 183. ეხლა მე ამ ციფრებს რატო 183-ის ბევრია რა თქმა უნდა. ეს ჩვენი შინაგან საქმეთა სამინისტროს კი, ოფიციალური სტატისტიკაა, ხო. ხო და ეხლა 336 კვლელობაზე რო ვლაპარაკობ მე, ისა წელიწადში რო 365 დღეა. თქვენ გახსოვთ 2011-ში თქვა იგივე რუსთავი 2 ან რომელიღაცა ამდენ ტელევიზია ყოველდღე კვლელობას აშუქებდა? ხო არ იყო ესა. ესე. უკეთეს გეტყვით, ძარცვა 2000 თქვა 10-ში 638 ძარცვის ფაქტი დაფიქსირდა და 398 ყაჩაღობა. ეხლა 2017-ში 2004 სამჯერ ნაკლებია ფაქტი, ორჯერ ნაკლები ბოდიში. ძარცვა და ყაჩაღობა არის 275 და იყო 400 და 398 წარმოიდგინეთ. შემცირებულია ოფიციალურად, რა თქმა უნდა, ეს დიდი ციფრია, მაგრამ მაშინ ხო არ იყო ესე ხო, ამიტომ ხალხს გონია, რომ მაშინდელ პერიოდში რადგან რეჟიმი იყო და ესე თქვა ხალხ ქუჩაში ურტყავდნენ და კლავდნენ და ასე თქვა ამიტომ ციხეები გავსებული იყო, იქ არაფერი არ ხდებოდა სინამდვილეში. როგორ არ ხდებოდა? ორჯერ მეტი ხდებოდა სინამდვილეში. აი ამ საკითხს და ოდნავ მოგვიანებით დაუბრუნდით. არა, იცით მე უბრალოდ საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ეს ნიაღვარი, ესე იგი, აი ეს ამდენი, ესე იგი, ძალიან შემაწუხებელი ამბებისა. ძალიან ესე იგი აღმაშფოთებელი ამბებისა რა უბრალოდ ეს ფონი შექმნა მედიის თავისუფლებამ რომელიც ესე იგი ჩვენ მოუტანეთ საზოგადოებას თუმცა ბატონგია აი მე გეტყვით შინაგან საქმეთა მინისტრმა სტატისტიკა რომელიც აქამდე იყო გასაიდუმლოებული გადაწყვიტა და გამოაქვეყნა რამდენიმე დღის წინ და თქვა რომ ეს საჭიროა იმისთვის რომ პრობლემა ვაღიაროთ და ვებრძოლოთ და მას მთელი რიგი კონკრეტული ინიციატივები აქვს ამასთან დაკავშირებით თქვენ მოსაზრებებს ოდნავ მოგვიანებით ეხლა მაინც მინდა ისევ ამ გირგვლიანის შესწორებებს დაუბრუნდეთ და მაინც თქვენი პოზიცია მოვისმინო იმასთან დაკავშირებით რომ რა უფლება აქვს ოცნებას გირგვლიანზე საუბრისა, როდესაც მას ყავს სასამართლო ხელისუფლებაში მურუსიძე და პროკურორები დაწინაურებული ბევრი ის, რომელიც წინა ხელისუფლების დროს ყველა მიცის როგორ საქმეებში იყვნენ ეტყიტანილები. ამაზე რა იქნება თქვენი პასუხი? ჩემი პასუხი გახლავთ ესეთი, რომ ჩემი პოზიცია ამასთან ყოველთვის იყო ესეთი, რომ ნაციონალური მოძრაობა იყო კრიმინალური დაჯგუფება და ეს კრიმინალური დაჯგუფება როგორც ესე იგი პოლიტიკური ორგანიზაციის ფორმის სახით უნდა გაუქმებულიყო, იმიტომ რომ იმდენი დანაშაული აქვს ჩადენილი მე ხარ რომ დავიწყო ამ დანაშაულებზე, არა მარტო კვლელობებზე, არა გვირგვლიანზე, არამედ ციხეებში წამებებზე, არამედ რა დანაშაული ჩაიდინეს სახელმწიფოს მიმართ. ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით, ნარკობიზნესის განვითარების და მოსახლეობის ახალგაზრდობის, ასე თქვა, ნემს შესმის თვალსაზრისით ბიზნესი აკეთეს ამაში და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემი პოზიცია ყოველთვის იყო, რომ ეს უნდა გამოცხადებული იყო როგორც დანაშაულებრივი ორგანიზაცია, რომელსაც უზარმაზარი ზიანი მიაყენა სახელმწიფოს და მომავალ განვითარებას. თქვენ ახლა ჩვენ არ ვიცი რა გვაქვს თუ არა დრო, ვიცით კვლევები არსებობს უამრავი. იგივე 2013 წელს მაგალითად გამოქვეყნდა
შემდეგი ტიპის კვლევა ეს გაერომ ჩაატარა საქართველოში და მას ქვია მოწყვლადობა საქართველოს, ესე იგი სოციალური მოწყვლადობა. აი რა მემკვიდრეობა დაგჭირ. ნუ დაიცოდეს ისიც საზოგადოებამ რა. შესწავლილი ჰქონდათ საქართველოს 2011 წლის მონაცემები, 2011-2012 წლის მონაცემები. უკაცრავად ცოტა დაგველოდეთ ბატონ გია აზრს დაასრულებს და აუცილებლად მოგცემთ საშუალებას შემდეგ. ოჯახს არ აქვს სახლი და ბინა, რამდენი გონიათ? 83000 ოჯახი. არასათანადო კედლები, სახურავი და იატაკი არა აქვს ოჯახს. 395,000 ოჯახი. დიახ. არასათანადო სანიტარია და წყალმომარაგება 504,000 ოჯახი. ოჯახის მინიმუმ 1 წელს მაინც აქვს ქრონიკული დაავადება 553,000 ოჯახი. ნახევარი ოჯახების, დაახლოებით მილიონამდე ოჯახია საქართველოში. ჯანმრთელობის დაზღვევა არ აქვს ოჯახის ყველა წევს 772,000, ანუ 82%-ს არ ქონდა ჯანმრთელობის დაზღვევა. და ასე შემდეგ. ეხლა აი უკიდურეს სიღარიბეში მცხოვრები ბავშვები 16 წლამდე 77,000 და ესე იგი შიმშილის ქვეშ ყოფი ბავშვები და ქალები 500,000 და ასე უზარმაზარი რაოდენობა ციფრებისა სკოლაში ვინ არ დადის როგორ არის ყველაფერი შესწავლილი იყო აბსოლუტურად და აი ეს მემკვიდრეობა დარჩა. თუმცა უნდა გაუმჯობესებული იყო ბატონია და აი აქ არის ხელისუფლების მიმართ პრეტენზიები და მოდით გავაგრძელოთ ცოტა მოგვიანებით თუ შეიძლება ყურსასმენი გაიგეთეთ და მოусმინოთ ჩვენს მსმენელს. პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ? გამარჯობათ. მოგესალმებით. Adangия, თქვენ ერთ-ერთი ხართ იმ დეპუტატებისგან, რომლებიც პასუხისმგებლობას არ გაუღიხარ შეკითხვას გულისხმობთ, უბრალოდ შეკითხვის პასუხს არ გაუღიხარ და იმედია რამოდენიმე შეკითხვა მაქვს მე ძალიან ბატონო ძალიან მუხტაბის საქმეზე მინდოდა, მაგრამ თქვენი ლაპარაკით ამის თაობაზე და თუმცა მე ცოტა ზოგადად ვერ დაგეჩახმები. კი ბატონო. ეხლა რაც შეეხება დანარჩენებს. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ რაც ქართულმა ოცნებამ, ანუ დღევანდელმა ხელისუფლებამ ინიციატივები პარლამენტში როგორც კანონი უნდა მიიღო. პირველ რიგში მინდა საპენსიო რეფორმაზე. ბატონია, ანუ თქვენ ხსენიათ თუ არ ხსენიათ? კი, როგორ არ ხსენია, კი. არა, მე უბრალოდ მე რას ვიძახი, ხსენიათ, იმიტომ ვიძახი, რომ მე ბევრ ჯანდაცვის სამინისტროში საპენსიო კომისია რო შექმნილი კაცი ეს საქართველოში ვერ იმუშავებს. მინდა მიპასუხოთ, ეს პირველი შეკითხვა იქნება. თქვენ გიფიქრიათ ემიგრანტებზე, რომელიც 30-დან 40 წლამდე ასაკის ქალბატონები, ბატონები არიან წასულები სამუშაოდ. ეს ხალხი ოდესღაც დაბრუნდება საქართველოში, ამათი ბედი როგორ იქნება ამ საპენსიო რეფორმაში? შეშემა პირები, რომელიც ადრე მუშაობდნენ, ეხლა ჯანმრთელი ადამიანი ვეღარ მუშაობს პირები ამ ხალხს 180 ლარი, მაშინ როდესაც გამოდის ბატონი კაკულია გამოდის GDS-ზე და მე 4400 ლარი მაქვს ხელფასიო და ხუთსულიანი ოჯახი ვარო, მე არ მყოფნისო და ჟურნალისტი ეკითხება, ესე იგი თითოსულზე 880 ლარი გამოდის 4400, ხო? ხუთსულზე თუ არ ყოფნის 180 ლარიო და პენსიები მოიმატებს თუ არა? არა, პენსია რომ მოიმატოს, ინფლაცია იქნებაო და უფრო გაძვირდებაო. ეს-ერთი შეკითხვა იქნება. მეორე შეკითხვა, ბატონია. რო არ დამავიწყდეს, პირდაპირ გიპასუხეთ პირველ შეკითხვაზე, თუ შეიძლება. ერთიანად თუ შეიძლება, რა. კი ბატონო. იმიტომ რომ დროც შეზღუდულია. მოკლედ თუ შეიძლება, რომ სხვა მსმენელსაც მივცეთ დიახ საშუალება. გისმენთ? მეორე შეკითხვა, თქვენ ლაპარაკობთ სტატისტიკაზე, თქვენ ლაპარაკობთ კარგია, ეს კაი შეფუთვა, ძალიან კარგია, მაგრამ ეს ხალხი, თითოეული ხალხი, ხო, ხალხი ჩვენ თვალზე ხდება ხო ყველაფერი. კი, რა თქმა უნდა. ჩვენ თვალზე ხდება და თქვენ სხვა სტატისტიკა გაქვს, მოსახლეობას სხვა რეალობა აქვს, გამიგე და კიდე ბოლო შეკითხვა მინდა აი ესე იმას აქვნა რა, ესე დავასრულო ჩემი შეკითხვების ნუსხა, ასე ვთქვა და აპირებთ თუ არ აპირებთ, რომ
აი მე ვარ უსინათლო უფლებათა დამცველი ვარ. დიახ. მე ამ შემთხვევაში მინდა უსინათლო ზოგადად ყველა შეშემოწირზე, მაგრამ პირველ რიგში უსინათლო რომელიც ეს სოფლიოში აპრობირებულია ყველაზე სათუთი კატეგორია. აი ამ ადამიანებს განსხვავებული პენსია აპირებთ თუ არა რომ ამ ხალხს რომ ცოტა ისე თავის დროზე ამ ადამიანებს პროდუქციაში ქმნიდნენ, პროდუქციას იმაშებოდნენ და ზებულობდნენ ყველანაირი იმაში სახელმწიფოში და ეხლა არიან 180-დან რომელიც წარმოიქმნა არ აყოფნის. კარგი, დიდი მადლობა მოისმინეთ. ძალიან სწრაფად უპასუხეთ. საზრებები ბატონ გერთვის მე მოისმინეთ, მაგრამ ამასაც ჩავინიშნავ და ერთად უპასუხოთ. გისმენთ? Hello. გისმენთ, დიახ, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. ძალიან გვიან ჩავთვი და უცბად გეტყვით. არ ვიცი. ბატონი გია გაჩეჩილაძე-საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნება მწვანეების თავმჯდომარე გახლავთ ჩვენი სტუმარი. მწვანეებზე კიდე სხვა შეკითხვა მექნებოდა, მაგრამ მაინც ვიტყვი ბარემ, რახან მაინც ქართული ოცნებიდან არის თქვენის მოწვეული სტუმარი ძალიან დიდი გულისკევილით. მე ვარ წარმომადგენელი საშუალო ბიზნესი, პრინციპ საშუალოც აღარ არის, მცირე ბიზნესის წარმომადგენელი, რომელიც ვამზადებთ ადგილობრივ ფეხსაცმელს. აი შემოსული არის ჩვენს ბაზრებზე, ეს არის უდიდესი ტკივილი, როგორ შეიძლება 9 ლარად, 10 ლარად ჩეკმა გაიყიდოს და ეს არ აკონტროლოს სახელმწიფომ, გასაგებია. არ შეგიძლიათ რაღაცა დიდი ისეთ შეზღუდვების დაწესება, მაგრამ რაღაცნაირად ვიშველეთ, დაგვეხმარეთ ადამიანებო. ესა ბაზრობებზე იყიდება ესეთ. თქვენი სტუმრის სახით, თუ შეიძლება კვდება ჩვენი ბიზნესი და შემოდის ეს დემპინგური ფასით, რომელიც მერე თავისთავად ფასსაც აწერს და ფეხს რომ მოიკიდებს და ჩვენ რომ გაგვსრისავს ყველაფერს იზავს რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაცა ასეთი, აი მცირე წარმოებებზე, რომლებიც უნდა იყოს საფუძველი ჩვენი ეკონომიკისა, რაღაცა დახმარა, ან რეკლამით, ან რაღაც ახალისებით. კარგით, მადლობა, გასაგებია, ერთით ყავს. კარგით, ერთის და ცოტა ვთხოვს მენეს რომ დაგვაცალონ ბატონგიან პასუხები გასცეს. დიახ, გისმენთ პირდაპირ ეთერში. გამარჯობათ. ბატონგია, აუცილებლად უნდა გააზარდო დაბეგრა იმ ადამიანების ხელფასებისას 2000 ლარზე ზევით აქ და ეს მთელი თანხა მოახმაროთ იმ ჯგუფის ადამიანებს, რომელმაც შეიძლება აქ ქვეყანა წაწიონ წინ, ანუ ახალგაზრდა შუათაობას, რომელმაც საფათ შეიძლება მოახდინოს ამ თუ ჩადებთ ამ ფულს ამოღების უნდა გააზარდოთ 40% უნდა გააზარდოთ. არ დით, იმიტომ ძალიან დიდი ფული უცხოელებს მიაქვს საქართველოსთან. გააზარდეთ დაბეგრები, მოგიტათ 500.000 ადამიანის ხელმოწერას, ვის სანახმა იქნება გააზარდონ დაბეგრებისაც 2000 ლარზე მეტი ხელფასი. კარგი, დიდი მადლობა ბატონგია, დავიწყოთ ესე იგი, ნუ მუხთალის საქმეზე აღარ გთხოვთ კომენტარს და თქვენი საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით რო გავხსნით პასუხი. ზოგადად ვიცი, ძალიან ესე ძალიან კონკრეტული, როგორც ჩახედულია პიროვნება, ასე თქვათ, ამ რეფორმის ამბავში. მე არ ვიცი ზუსტად როგორ იქნება კანონპროექტის შემოვა, როგორც ამბობენ რამდენიმე თვეში, თუმცა რა თქმა უნდა, იმ ადამიანებისათვის, ვინც ესე იგი სოციალურად დაუცველები არიან, ვისაც ასე თქვათ არ შეუულიათ რომ დააგროვონ ეს დაგროვითი პენსია გახლავთ, იმათ რა თქმა უნდა, იმათ განსაკუთრებული ასე თქვათ მიდგომები იქნება იმათთან დაკავშირებას, ხონიათ როგორ იქნება ეს წარმოდგენილი. ჩვენ ამას რო შემოვა, ერთად გადავხედოთ სულ ყველამ, რა თქმა უნდა, არასამთავრობოებმაც, იმ უფლებადამცველებმაც, სულ ყველამ და იმის მიხედვით ვიმსჯელოთ. ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ყველას კონდეს ასე თქვათ შესაძლებლობა რომ იარსებოს ამ ქვეყანაში. მათთვისაც არ შეეხება ეს. რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რა თქმა უნდა. ნუ სტატისტიკაზე საუბრობდა რომ ეს კარგია შეფუთო, მაგრამ რეალურად არა, შეფუთო არ არის, იცით რა, ჩვენ ყოველთვის მეშინია იმისი, რომ მე ტყუილა კი არ ვთქვი, რომ მე 25 წელიწადია პოლიტიკაში ვარ, მე ძალიან კარგად ვხედავდი პროცესებს საქართველოში, რომელიც მიდიოდა და როგორი ფსიქოლოგიური ზეწოლი მოდიოდა გარკვეული მედიებიდან, ასე თქვათ, მოსახლეობას და როგორ უმახინჯებდა განწყობას. ეს განწყობის თეორია ქართველების შექმნილია, უძარმაზარი მეცნიერი იყო დიმიტრი უზნაძე, რომელსაც ეს განწყობის თეორია და ეს მე მთელი პიარის სამსახურების, თორგლე პიარის სამსახურის საფუძველში და საერთაშორისო როგორ უნდა შეუქმნა ადამიანს უარყოფითი განწყობა, მიუხედავად იმისა, რომ ტენდენცია სხვანაირია. მე ტენდენციაზე ვლაპარაკობ, როცა გეუბნებით, რომ იყო თქვა 400 რაღაცა მკვლელობა და გახდა 183, ტენდენცია ის კი არ ვიძახი, რომ ეს 183 ბევრია, ცოტაა.
რა თქმა უნდა ბევრია, მაგრამ ტენდენციაზე და ნუ დაიჯერებთ იმას, რომ რაღაცა საშინელი, ასე ვთქვათ, კატასტროფიული გაუარესებები ხდება. არ ხდება ეს. სამწუხაროა ის, რომ ხელისუფლებას აქვს ეს პრობლემა, მას პიარი საერთოდ არ აქვს ხელისუფლებას მოგეხსენებათ. ესე ასე ვთქვათ, თulis რომ რასაც აკეთებს ეს საზოგადოება მისე უნდა დაინახოს, რაც არ არის სწორი, იმიტომ რომ აგერ მეორე მხარეა ჩასაფრებული, რომელსაც ვინ აკონტროლებს ეშმაკმა იცის გარედან, ქვეყნის გარედან მხედველობაში, რომელიც ცდილობს რომ აქ აგერიოს დესტაბილიზაცია მოგიწოს და ასე შემდეგ. აი ერთ ციფრს გეტყვით მაგალითად, აი ოფიციალური სტატისტიკის ნუ დაიჯერებთ. აი NDI რო არის ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტი, მუდმივად კრიტიკის ქვეშ არის, ხო, ზოგი ენდობა, ზოგი არ ენდობა. მე მაქვს ყველა გამოკითხვა, ის 2003 წლიდან არის საქართველოში. 2012 წლის გამოკითხვის მიხედვით, ბას აქ ესეთი შეკითხვა NDI-ს. რომ ეკითხება მოსახლეობას, რომ თქვენ თვლით თუ არა თავს დასაქმებულად. ესეთი კითხვა, ძალიან საინტერესო კითხვაა სხვათაშორის. ახლა ეს რას ნიშნავს, რომ ის პასუხობს ადამიანი, რომელიც მუდმივ სამსახური აქვს ალბათ, იმიტომ ესე წარმომიდგენია მე რომ მკითხო ალბათ, მე ვეთქვი რომ კი, იმიტომ რომ მივდივარ სამსახურში ხელფას ვიღებ. თორე გლეხი მაგალითად, რომელიც მიწასამუშავე ის მაგას არ უპასუხებს. ხო და აი 2012 წლის იმაში რა ქვია, გამოკითხვაში 28% პასუხობდა, რომ კი, მე ვთვლი დასაქმებულად. ეხლა ხო გამოქვეყნდა 2018-ში. იცით რამდენი? 40%. ეხლა მე იცით ამასათო გეუბნებით, ეს ხო არც საქართველოს სტატისტიკა, არც შინაგან საქმეთა, არც სოციალური საქმე. NDI-ს, რომელსაც ყველა ამბობს, რომ ზოგი ამბობს არ ვენდობი, ზოგი ვენდობი, მაგრამ ეს თავის საქმეს აკეთებს, ის არის ამერიკის დემოკრატიული პარტიის ინსტიტუტი, რომელიც აქ ინფორმაციას აგროვებს და ის არ გააყალბებს ამისთან რაღაცას, მას სჭირდება ეს სოციალური ფონი როგორია. ამიტომ ესეთი რაღაცები არსებობს, იცით? სამწუხაროდ ამაზე არავინ ლაპარაკობს. კიდე უამრავი რაღაცა არის, რომელიც დაკავშირებულია აი მაგალითად ერთ ციფრს გეტყვით კიდე საზოგადოებამ რო იცოდეს უბრალოდ რომ ეხლა ეს ტრაგედიები რო ხდება აი ორი ბავშვი მაგალითად სკოლის მოწაფეები ასე ვთქვათ სამწუხაროდ გარდაიცვალა ხო ეს ხდება ხულიგნობები დაჭრები და რაღაცეები იცით რამდენი მკვლელობა მოხდა არასრულოვნების მიერ 2010 წელში მაგალითად 40 მკვლელობა ეს ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში დიახ 2011-ში 28 მკვლელობა მოხდა. მე ცით ამასაზე გეუბნებით, მაშინ დაფალო ისევ იმას ანუ გაუხმაურებელი იყო? გაუხმაურებელი, რა თქმა უნდა. ეხლა ყველაფერი რადგან ღია გახდა და კარგია ეს ღია, მე ამას ეს კარგია, იმიტომ რომ უფრო მობილიზაციის საშუალებას აძლევს, ასე ვთქვათ, ხელისუფლებას, იმიტომ გამოდის მე შინაგან საქმეთა მინისტრი და ცდილობს გაამკაცროს პოზიციები, იმიტომ გამოდის სხვა. ეს შეიძლება და გაეკეთებინა მის წინამორბედსაც, ალბათ აქამდე რო არ მივსულიყო და კრიტიკა უფრო ნაკლები რო ყოფილიყო, ხო? მაინც ალბათ ეს გაბედული ნაბიჯია და რაღაცნაირად მოსაწონია გახარიას. ვიცით რა, გახარია საერთოდ კარგი პიროვნებაა და ძლიერი პიროვნებაა და მე ძალიან მომწონს და აქედან გამომდინარე თავისუფლად შემიძლია ამ პიროვნებაზე ვილაპარაკო. ბევრი გამოწვევების წინაშე მინდა კიდე რამდენიმე შეკითხვა გახარიასთან დაკავშირებით შეგეკითხოთ. თუმცა მსმენელს უპასუხოთ, აი უსინათლოებთან დაკავშირებით რას უპასუხებთ, რომ განსაკუთრებული მიდგომა სჭირდება ამ ადამიანებს, ნუ არ შეიძლება რომ არ დაეთანხმოთ ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, უსინათლობაზე საშინელი რა უნდა იყოს, მითხარით რა. აბსოლუტურად იზოლირებული ადამიანი გარესამყაროსაგან და ალბათ განსაკუთრებული მიდგომა დაჭირდება და მე თქვენი ლობისტად ჩამთვალეთ, ასე ვთქვათ, თუ ესეთი კანონმდებლობა შემოვა საქართველოს პარლამენტში. ქალბატონი, რომელიც მცირე ბიზნესის ხელშეწყობადა საუბრობდა, ანუ კონკურენცია არის ძალიან დიდი. ხო, ეს დემპინგურ ფასებთან დაკავშირებით არ ვიცი, მე ხლა ეკონომისტი არ ვარ, სამწუხაროდ არ ვიცი და როცა გეყოლება თვინმე, ვთქვათ, ეკონომიკური დარგის ასე ვთქვათ, ლიდერი საქართველოში იმას უნდა ვკითხოთ. მე მაინც მოვიკითხავ ეს დემპინგური ფასები რატოა წარმოშობილი მე ხა 7 ლარიანი ჩექმა რა უბედურებაა პირველად გავიგე საერთოდ თუ ეგეთ მაგრამ ეს მეორადები იქნება ალბათ ხო ვერ გეტყვით კონკრეტულად რას გულისხმობდა ჩვენ არა თქვენ ხალი ხართ და იმიტომ ბიზნეს ომბუდსმენია დაპირებული რომ ჩვენს ეთერში ხო და ძალიან კარგი და იმან უპასუხოს და თუ რამე გასაკეთებელია ქალბატონო მიგულეთ თქვენს გვერდით ყველაფერში მხარში ამოგიდგებით და აი ეს რაც შეიძლება დაბეგროს 2000 ლარზე ზემოთ აი რომ ეს ყველაფერი ჩაიდოს მრავალთაობაში იმდენად იცით რა არის მაშინ თქვენ უნდა შეხედოთ იმ სტატისტიკას ვის აქვს 2000 ლარზე მეტი ხელფასი საქართველოში. იმდენად მცირეა, რომ ის არაფერი შეღავაცა, აქ სხვა პროგრამაა საჭირო გასაკეთებელი, იცით. სხვა რაღაცა არის, რომ ახალგაზრდობისათვის უფრო მეტი შესაძლებლობელი, ასე ვთქვათ, შეიქმნას და მე ვფიქრობ, უფრო ეს დასაქმების ხრით უნდა წავიდეთ ჩვენ ახალგაზრდობის და განათლების, ასე ვთქვათ, უფრო გავაძლიეროთ განათლების სისტემა, რომ მეტი განათლებული და ასე ვთქვათ, პროფესიონალი ახალგაზრდა ყავდეს, რომ მან სამსახური, ასე ვთქვათ, დაიგავოს. აი, რა ვქნა, უნდა ერთი ციფრი გითხრათ კიდევ რა.
როდესაც მაგალითად სოფლიო ის რო არის რა ქვია ეკონომიკური ფორუმი ის ყოველწლიურად აქვეყნებს კონკურენტუნარიანობას ქვეყნებს ყველა 180 ქვეყნის კონკურენტუნარიანობა იქ არის ერთი ესეთი ყველა ქვეყანას აქვს ერთი ნაწილი ეკითხებიან ქართულ ბიზნესმენებს და სხვა თქვათ მაგალითად საქართველოში ქართველებს ეკითხებიან რომ რა პრობლემები გაქვთ ბიზნესთან დაკავშირებით აი ბოლო იყო 2017 წლის პირველ ადგილზე გავიდა დაბალი კვალიფიკაცია მომსახურე პერსონალის ანუ ეძებენ მენეჯერებს ასე თქვათ ხარაც ისე ვიზახი. შესაძლოა სააკაშვილიც საუბრობდა რამდენადაც მახსოვს ხოლმე. ხო და მე არ ვიცი ისა საუბრობდა მე რეალურ პრობლემაზე გეუბნებით. როდესაც პირველ ადგილზე ყოველთვის თანხების ხელმისაწვდომობა, ეხლა ამან გადაინაცვლა მეორე ადგილზე, იმიტომ რომ ფონდები შეიქმნა უამრავი, სახელმწიფო შექმნა ფონდები დახმარების ბიზნესის, მცირე და საშუალო ბიზნესის, მაგრამ პირველ ადგილზე გავიდა დაბალი კვალიფიკაცია. აი სად არის განათლების სისტემა, სად არის პროფტექნიკუმები საჭირო, რომ ის შემდგრებელი არ აყვავს. ნორმალური, რომელიც მაღალი კვალიფიციური იქნება და ასე და ასე შემდეგ. კარგი, ბატონ გია, თქვენ სანამ მსმენელები შემოვიდნენ, საუბრობდით ნაციონალური მოძრაობის ქმედებებზე, თუ როგორი ხელისუფლება იყო ის და ეხლა ჩვენ რაც შეეხება ისევ აი ამ გირგვლიანის შესწორებებს რომ დაუბრუნდეთ, მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია პრეზიდენტის ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელმაც ის გამოეხმაურა ამ შესწორებებს და თქვა, რომ ეს ამნისტიის შესახებ კანონს უნდა დაეფუძნოს. ანუ ეს უნდა შეეხოს ყველა იმ ადამიანს, ვინც სისტემაში იყო, ეს ამ ადამიანმა სისტემა უნდა დატოვონ და თუ დანაშაული იყო ძალიან ძიმე, ისინი უნდა გასაბართნენ. აი ეს მეთანხმები და ოცნებამ გააკრიტიკა ამის გამო ანუ თქოს არ მიიღო მე ხო ვთქვი რომ ჩემი პოზიცია იყო ყოველთვის ესეთი რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა ყოფილიყო გამოცხადებული დანაშაულებრივი ორგანიზაცია როგორც კრიმინალური დაჯგუფება ამაზე შეიძლება 5 საათიანი ასე თქვა გადაცემა მოვაწყოთ და ფაქტებით და რა ესე ზეპირად ვილაპარაკოთ რაღაცებზე რამხელა ზიანი ბატონო პრეზიდენტის ინიციატივა მე მგონი იძლევა ამის საშუალებას რომ რაღაც სისტემურად თუ გადახედავს ამას ოცნება და ძალიან ბევრ ადამიანს მოუწევს ასეთ შემთხვევაში ხო სისტემის დატოვება და პასუხისგებაც ფიქრობ რომ აქ ეხლა ნომერ პირველი ამოცანა კი ბატონო ეხლა თეორიულად ეს ყველაფერი შეიძლება ესია მაგრამ თვითონ განხორციელების თვალსაზრისით ცოტა სირთულეებთან არის დაკავშირებული მოგეხსენებათ იმიტომ რომ ერთი სისტემიდან მეორეზე რო გადადიხარ რა ეხლა 100,000 მოხელი არის საჯარო სამსახურში წარმოედგინეთ 100,000 ნებისმიერ ცივილიზებულ სახელმწიფოში რომ გადადის ერთი ხელისუფლება მეორე ერთი პარტია ცვლის მეორე პარტიას ის 100,000 მოხელე კი არ იცვლება ყვით შეიძლება ზედა პოლიტიკური თანამდებობები შეიცვალოს იმ პროფესიონალი უნდა დარჩეს პროფესიონალი ამიტომ 100,000-ს ვერ გაყრი იმიტომ რომ ის 100,000 როცა გაყარო 100,000 უნდა მოიყვანო საიდანვე ეს არის ესე ვთქვათ კლერკები ვიღაცები რომელსაც ყოველდღიური ქაღალდის სამუშაოები და რაღაც განყოფილების უფროსები რომელსაც პროფესიონალიზმი აქვს რომელიც რაღაცა არის ახლა ძალიან რთული გასარკვევია ვინ როგორ იქნება ჩაფრა თუმცა იმ კვლელობებთან წამებებთან ვინც არის დაკავშირებული რა თქმა უნდა ის ყველა უნდა იყოს დასჯილი და სამაგალითო დასჯილი რომ საქართველოში ამდაგვარი რაღაცა ეს უბედურება აღარ გამეორდეს ეს არის მნიშვნელოვანი რაც შეეხება მთავარს მაინც მე ვფიქრობ რომ სააკაშვილის ექსტრადიცია თუ მოხდა საქართველოში მე მგონი ეს პროცესი დაიწყება გასაგები თქვენ უკავშირებთ ამ პროცესს მე ვფიქრობ რომ ეს პროცესი დაიწყება და ექსტრადირებას უნდა ველოდოთ კარგი იქნება იმიტომ რომ პასუხი უნდა აქვს იცით და ბატონი არ შეექმნება ოცნებას სააკაშვილის საქართველოში ექსტრადირებით თუნდაც მატროსოვის ციხეში გამოწყდებით ასე ვთქვათ პრობლემები ახალ გააქტიურდება ნაციონალური მოძრაობა მეტი პრობლემები ხო არ ექნება უფრო იმიტომ რომ არაპროგნოზირებადია მიხეილ სააკაშვილი არა დამნაშავე უნდა დაისაჯოს მით უმეტეს სახელმწიფოს წინაშე რო აქვს ასე ვთქვათ უზარმაზარი დანაშაული ჩადენილი აი ეს არის მთავარი კარგით ბატონ გიორგი თუ შეიძლება მინდა თქვენ მაჩალიკაშვილის საქმესთან დაკავშირებით შეგეკითხოთ ეს გარკვეულწილად ხომ არ შეიძლება გახდეს აი საპირწონე გირგვლიანისა იმიტომ რომ საუბრებია იმის შესახებ რომ სპეცოპერაცია არაპროფესიულად ჩატარდა ადამიანი არ იყო კავშირში ტერორისტებთან და რაც მთავარია შეიძლებოდა თუ არა სპეცოპერაცია ჩატარებულიყო ის რომ ადამიანის ლიკვიდაცია არ მომხდარიყო ანუ ამ კითხვებზე გამოძიებას აქვს პასუხი გასაცემი ანუ ესეც ერთ-ერთი გამოწვევა არის თუნდაც შინაგან საქმეთა მინისტრის წინაშე ხომ და როგორ ფიქრობთ აი ხელისუფლება შეძლებს რომ დადოს ის განაჩენი რომელიც სამართლიანობასთან იქნება მე ვფიქრობ რომ შეიძლება მათი სამეგრელი ესეთი პირდაპირ მინდა გითხრათ რომ ზუსტად არ ვიცი რა ხდება იმიტომ რომ ეს საიდუმლო ინფორმაციებია ალბათ იმიტომ რომ იცით რომ თქვენ რაც ღია არის
ის რომ ტერაქტი მზადდებოდა საქართველოში ძალიან სერიოზული და ამას არ უარყოფს სხვათა შორის არც საქართველოს ხელისუფლება და არც ის ჩვენი მეგობრები საზღვარგარეთ. და პირიქით ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი გამოვიდა და პირდაპირ განაცხადა, რომ ეს სპეცოპერაცია, რომელიც ჩატარდა საქართველოში, ეს ინფორმაცია ერთ-ერთი წყარო იყო ამერიკის შეერთებული შტატები. ანუ საერთაშორისო დონიდან მოვიდა ეს. ანუ რამხელა საფრთხებთან არის დაკავშირებული ეს ამბავი, ამიტომ ამ თვალსაზრისით უნდა შევხედოთ. მე ხლა არ ვიცი იქ სინამდვილეში იქ რა მოხდა იქ მაჩალიკაშვილთან ეს შეიძლება ასე თქვათ გარკვეული პერიოდის შემდეგ გახდეს ცნობილი, მაგრამ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ ვართ ძალიან რთული ქვეყანა. ჩვენ ვართ ძალიან ცუდ გარემოცვაში. ჩვენ გავდივართ ბეწვის ხიდზე. ამიტომ თუ სპეცსამსახურები არ იქნებიან მაღალ დონეზე, ჩვენი შინაგან საქმეთა სამინისტრო არ იქნება მაღალ დონეზე, ჩვენ 1000 უბედურება შეიძლება დაგვემართოს. და მადლობა ღმერთს, რომ ჯერჯერობით ასეთი ტიპის, როგორც ხდება შეერთებულ შტატებში, ევროპის ქვეყნებში ტერაქტები და ასეთი რაღაცები, არა ჯერჯერობით საქართველოში არ ხდება. თორემ ჩვენ ახლა უბრალოდ ჩამოვთვლილ საზოგადოება მიცოდეს რა რამდენად სერიოზული გამოწვევების წინაშე ვდგავართ. ჩვენთან ასე თქვათ უნდა გაიაროს და გაკეთდა უკვე აბრეშუმის ახალი გზა. ეს არის უზარმაზარი ტვირთები შუა აზიის და ჩინეთის ტვირთები რუსეთის გვერდით ავლით უნდა გაიაროს საქართველოს ტერიტორიაზე. ეს რუსეთის კონკურენტი გზა არის. ამასთან პარალელში მიმაში ესე იგი შენდება ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი შეერთებული შტატების მონაწილეობით, რომელმაც ეს ტვირთები ნაწილი უნდა გადაზიდოს შავი ზღვის საშუალებით და ეს არის უზარმაზარი, იქნება უზარმაზარი პორტი, რომელმაც უნდა კონკურენცია გაუწიოს შავი ზღვაში არსებული მათ შორის რუსეთის პორტებს. კეთდება შაღდენიზი 2019 წლის დასაწყისში შევა ძალაში, ამაში გაივლის კიდე დამატებით უზარმაზარი რაოდენობის გაზი აზერბაიჯანული. შეიძლება თურქმენეთის დაემატოს, რომელიც ევროპას რუსეთის გვერდით ავლით მიაწვდის გაზს. იცით რომ რუსეთი გაზპრომის საშუალებით აკონტროლებს აღმოსავლეთ ევროპას. გარდა ამისა, ჩვენ ესე იგი დავიწყეთ პროცესი ნატოსთან ძალიან დაახლოების, ისიც რომ სათქმელი ბაზა გაიხსნა საქართველოში ნატოსთან ერთად და შავ ზღვაში ნატო აძლიერებს თავის ესე იგი ყოფნას და ასე ვთქვათ, საქართველოც იქნება ჩართული ამ პროცესებში და უამრავი კიდე რაღაცა, რომელიც ჩამოთვლა, ესე იგი ახლა აღარ ვთვლი ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას და უვიზო მიმოსვლას და ჩინეთთან უვიზო მიმოსვლას და ევროკავშირთან ასე ვთქვათ, თავისუფალი ვაჭრობა, ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობა და ასე შემდეგ. ეს კომპლექსში ძალიან მძიმედ ურტყავს ვიღაცის ინტერესებს, ჩვენი მეზობლის. ამიტომ ის ყველაფერი შეეცდება იმისათვის და ცდილობს იმისათვის, რომ ეს პროცესი შეაფერხოს. ამაში ნუ გონიათ, რომ მარტო ეს რა ქვია ტერორისტული აქტები და აქ რბილი ძალებიც მუშაობენ, სხვადასხვა პოლიტიკური ორგანიზაციები, სხვადასხვა მედია საშუალებები, რომელიც ასე ვთქვათ, ცდილობენ, რომ ეს პროცესები დისკრედიტაცია გააკეთონ ამ პროცესის ხელისუფლება შეარყიონ, შინაგან საქმეთა სამინისტრო დაასუსტონ, სპეცსამსახურები დაასუსტონ. თუ შეხედავთ რომელიღაც ტელევიზორს, თქვენ ამას მიხვდებით. საზოგადოებამ ასე უნდა შეხედოს. ჩვენ ძალიან სწორ გზაზე ვდგავართ. ჩვენ და ეს არის ჩვენი განვითარების ყველაზე სერიოზული გზა. ეს არის გზა, რომელმაც ჩვენ უნდა მოგვიტანოს ესე იგი სოციალური პრობლემების მოგვარებას, ეკონომიკას და ასე შემდეგ. ეს არის მნიშვნელოვანი. ამიტომ ყველა ეს პროცესი ამ თვალსაზრისით თუ იქნება განხილული, ყველაფერს მიხედავს და ნათელი გახდება იმისათვის. კარგით, მაგრამ ნუ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ სამართლიანი გამოძიება სამართლიანად წარიმართოს და ადამიანის საზოგადოება, რა თქმა უნდა, თუმცა ტერორისტული აქტების წინააღმდეგ არის ესე იგი მკაცრი ზომები აუცილებლად გასატარებელი, იმიტომ რომ სხვამაც დაინახოს, რომ საქართველოში ესე იულად, ასე ვთქვათ, შემოსვლა და ტერორისტული აქტების ჩატარება არ იქნება, ასე ვთქვათ, იული საკითხი, რომ ეს სიცოცხლის რისკთან იქნება დაკავშირებული, ეს მნიშვნელოვანი ჩვენი შულებისა და ჩვენი უსაფრთხოების საკითხი არის. და პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ გონია, რომ ეს საკითხი, როცა დამთავრდება ამის გამოძიება, ფიქრობ, რომ ნაწილი მაინც გასაიდუმლოებული იქნება ამისი, იმიტომ რომ რადგან აქ სხვა სპეცსამსახურებიც არიან ჩართულები. თუ ისე დასრულდა ბატონგია, რომ ეჭვი რო ვთქვათ, შეეშალათ ის არ უნდა დაჩვეს არანაირი ეჭვი. ამაშია საქმე. ანუ ეს ხელისუფლება უნდა აღიაროს, თუ თქვათ ეს მართლა ესე არის და ვთქვათ რა თქმა უნდა. შესწომა თუ იქნება, უნდა აღიაროს შესწომა, თუ არ არის შესწომა, უნდა თქვას, რომ ეს იყო ესე როგორც იყო. კარგით, ძალიან ცოტა დრო დავრჩა და აუცილებლად მინდა კითხოთ, ძალიან დიდი დილემის წინაშე დგას პარლამენტი.
ნარკოპოლიტიკა. აი, 2-3 წუთში რო ჩამოგვიყალიბოთ თქვენი პოზიცია. 2-3 წუთში რა ძნელია. მე გპირდებით რომ ამ თემაზე აუცილებლად მოგიწვევთ სტუდიაში უკვე ფრაქცია საუბრობთ და უბრალოდ სანამ დასრულდება ძალიან მინდა რომ თქვენი პოზიცია ძალიან ბევრ ადგილას მისაუბრია ამ თემასთან დაკავშირებით და მე ეს თემა 2009 წლიდან წამოვწიე, როდესაც ჩავატარეთ პრესკონფერენცია და გამოვაქვეყნეთ მასალები საქართველოში ავღანური გეროინის ტრანზიტთან დაკავშირებით. ეს იყო გაეროს მასალები, შეერთებული შტატების მასალები. თავს პირდაპირ თქვა იგივე გაეროს მოხსენებაში იყო აღნიშნული, რომ საქართველოს ტერიტორიაზე შემოდის 9 ტონა სუფთა გეროინი, აქედან ესე იგი 2 ტონა რჩება საქართველოში რეალიზაციისათვის. ეს არის 2009 წელი. ვიმეორებ, 6 ტონა ფოთის სპორტიდან გადის ბულგარეთისა და რუმინეთის პორტებში საბორნე გადასასვლელებით გადიოდა და 1 ტონა ილიჩევსკის უკრაინაში ილიჩევსკის პორტში. ეს ოფიციალური მონაცემებით ტრაილერებით გადიოდა ეს. საზოგადოებამ რო იცოდეს აშნიშნავს ტონა და 9 ტონა გეროინი, 1 გრამი გეროინიდან გეკეთება 5-4 დოზა. ეხლა თქვენ გარიშეთ 200 და 300 დოლარი ღირს 1 დოზა. რა ფულთან არის ეს დაკავშირებული? ამიტომ ეს პრობლემა რო წარმოიშვა და ეს პრობლემა რო ასე 2 ტონის რეალიზაცია რო იანგარიშოთ, მაშინ ოფიციალურ მონაცემებში ესე დაფიქსირდა რომ 80,000 ვენაში ვინც იკეთებს ის ნარკომანი დაგხვდა ჩვენ, რომოვედით ხელისუფლებაში და უფრო მეტიც ამერიკის ადმინისტრაციის მოხსენებაში 250,000 კაცი ეწერა გარდა ასე ვთქვათ მათ შორის ინტრავენული და უნდა ვთქვათ ანაშა და ამიტომ მე ვარ კატეგორიული წინააღმდეგი ყოველგვარი ლიბერალიზაციის. რა თქმა უნდა არ უნდა დავიჭიროთ მომხმარებელი, ის ავანტყოფია და უნდა უმკარნალო და სარეაბილიტაციო ცენტრები უნდა გაუხსნა და უნდა დაუბრუნოთ საზოგადოებას, რაც შეეხება ბარიგას, ბოდიში ესე ვიტყვი პირდაპირ, მაგრამ სხვა სახელი მაგათ არა. ის უნდა იყოს უმკაცრესად დაჟილი, იმიტომ რომ ის სიკვდილის გზაზე აყენებს ახალგაზრდობას. აი ეს არის ჩემი პოზიცია. უღმესი მადლობა, აუცილებლად მოგიწევთ სულად დეტალურად სასაუბროთ ამ თემაზე ჩვენს მომავალ გადაცემაში. დიდი მადლობა საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნება მწვანეების თავმჯდომარე გია გაჩეჩილაძე პასუხობდა ჩვენს და თქვენ შეკითხვებს. კარგად მზადდებოდეთ, ხვალამდე გემშვიდობებით, გადაცემას ნათი არველაძე უძღვებოდი, ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე. ნახვამდის. სტუდია